თბილისის მერია მავარიული კორპუსების ჩანაცვლების პროგრამა დაიწყო. პირველი პროექტი ვარკეთილში განხორციელდება. მესამე კვარტალში ავარიული საცხოვრებელი სახლის დემონტაჟი უკვე დაწყებულია. ადგილზე ახალი 10 სართულიანი კორპუსი უნდა განთავსდეს. ძველი შენობიდან დედაქალაქის მუნიციპალიტეტმა მცხოვრებლები უკვე გაიყვანა და ისინი დროებითი საცხოვრებელი ფართითაც უზრუნველყო. საპილოტო პროექტის ფარგლებში დაგეგმილია კიდევ 12 ავარიული კორპუსი სახლით ჩანაცვლება. მაკალაშხი აგიამბობთ. ამოთხ სართულიანი ავარიული კორპუსის ადგილზე მალე 10 სართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა დაიწყება. შენობა ახლა სრულად დაცლილია და ბინების მესაკუთრე 36 ოჯახი დროებითი საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფილია. ბარკეთილის მესამე კვარტალში მდებარე შენობა პირველია, რომელსაც მერიის საპილოტო პროექტის ფარგლებში დემონტაჟი უტარდება. ახალი კორპუსი კი მშენებლობის გეგმის მიხედვით 2 წელიწადში უნდა დასრულდეს. 2019 წლის მაისში აღმოჩნდა, რომ მესამე სადარბაზო იყო მწვავე და ვარიული და საცხოვრებლად უვარგისი, გამოგვასახლეს სასწრაფო წესით. გვეშინო და ყოველი წვიმის, ყოველი ჭექა-ქუხილის დროს პატარები მყავს პატარა შვილიშვილები და რა ვიცი, გამოვიდოდით ჭექა-ქუხილის დროს, მეშინოდა რომ არ ჩამოქცეულიყო. ძალიან გაგვიჭირდა, თითშიში გავიარეთ და ეხლა რა ვიცი, მოხდა ისე, იმედები გვაქვს, გაგვიყვანეს ქირას გვიხდიან. ბოლო 4 წლის მანძილზე უკვე ნელა-ნელა დაიწყო ბინამ რღვევა და თავისთავად არ იყო კარგი პირობები. ყოველ დღე საშიშროება იყო იმისა, რომ ჩამონგრეულიყო და ჩამოვარდნილიყო რამე. მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდენში კომპანია BK Construction-მა გაიმარჯვა. სამუშაოებს სწორედ ეს კომპანია შეასრულებს. შენობის დემონტაჟი კი მიმდინარე წლის ოქტომბერში უნდა დასრულდეს. ავარიული კორპუსებიდან გამოსახლებული ოჯახები ავტომატურად ბინის ქირით უზრუნველყოფის პროგრამაში ერთვებიან. კახა კალაძის თქმით, დედაქალაქის მერია აღნიშნულ საპილოტო პროგრამის ფარგლებში დამატებით კიდევ 12 ავარიული კორპუსის პროექტს ამუშავებს. სამგორის რაიონში მდებარე მეოთხე კატეგორიის ავარიულობის მქონე შენობა იქნება პროგრამის პირველი მონაწილე, რომლის დემონტაჟი დაიწყება მიმდინარე წლის ოქტომბერში. ჩვენ მოვახდენთ ამ შენობის დემონტაჟს და არსებული კომპანია, რომელიც არის ტენდერში გამარჯვებული, დაიწყებს პროექტის განხორციელებას. მანამდე, რა თქმა უნდა, იქ მცხოვრები ადამიანები ქირით ჩვენ გაყვანილი ვყავს, უკვე უზრუნველყოფილი არია საცხოვრებლებით და ისინი არცერთ თეთრ სარიხთან მთელი ამ ხნის განმავლობაში. ბარკეთილის მასივი ზოგადად არის თბილისში ერთ-ერთი ყველაზე მწვავე წერტილი ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ხრუშოვკები, რომელიც ამ ტერიტორიაზეა განლაგებული, ვერანაირ კრიტიკას ვეღარ უძლებს მათი კონსტრუქციული მდგომარეობა. თბილისის მერის თქმით, ხშირ შემთხვევაში ავარიულ სახლებში მცხოვრებ მოსახლეობასთან მოლაპარაკების პროცესი ჭიანურდება, რადგან ადგილობრივები ხშირ შემთხვევაში უფრო მეტ ფართს ითხოვენ, ვიდრე მათი საცხოვრებელი სახლია. კახაკალაძე მოსახლეობას მოუწოდებს ითანამშრომლონ მერიასთან, რათა მათ მიეცეთ საშუალება იცხოვრონ უფრო კომფორტულ და უსაფრთხო სახლებში. ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც მოსახლეობის მხრიდან, ვინც ამ ავარიულ შენობანაგებობებში ცხოვრობს, მოლაპარაკებების პროცესში ხდება უფრო მეტი ფართების მოთხოვნა, რაც შეუძლებელია ფიზიკურად, ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ. ჩვენ მზად ვართ ერთი ერთში რა ფართსაც ფლობთ, ის ფართი მოგცეთ უკვე ახალ აშენებულ, ყველანაირ მოწესრიგებულ, გარემონტებულ შენობა ნაგებობაში. ამ პროექტის მთავარი აზრი და არსი მდგომარეობს იმაში, რომ მუნიციპალიტეტს იაფი უჯდება, გამაგრებაზე იაფი უჯდება ჩანაცვლება, ავარიული სახლის დემონტაჟი და ახლის მშენებლობა უჯდება უფრო იაფი ბიუჯეტიდან, ვიდრე ამას ადრე მუნიციპალიტეტი გამაგრებაში ხარჯავდა. შესაბამისად, მოსახლეობას 2 წლის განმავლობაში ჩავაბარებთ ახლად აშენებულ კორპუსში მათკუთრულ ფართებს გარემონტებულ მდგომარეობაში. აღნიშნული კორპუსის ახლით ჩანაცვლება ჯამში 7.5 მილიონი ლარი ჯდება. პროექტისთვის მერიიდან 1 მილიონი ლარი გამოიყოფა. დანარჩენი თანხა კი კომპანიისთვის ნამატი ფართებით დაკომპენსირდება. თბილისის მერის თქმით, მომდევნო წლებში დედაქალაქის მასშტაბით არაერთი ავარიული კორპუსის დემონტაჟი მოხდება. ავარიულ სახლებს კი ახალი საცხოვრებელი კომპლექსები ჩაანაცვლებს.